პირველ რიგში სანამ დავიწყებდე, მინდა მივუსამძიმრო გარდაცვლილი მოტოციკლეტისტის ოჯახს, 19 წლის ბიჭი რო იღუპება, ანუ ესა ტრაგედია და იმ შემთხვევას ვგულისხმობ რა, საპატრულო პოლიცია რო აედევნა და დაიღუპა, ანუ ახლა არ შევალ ამის სიღრმეში, ვინ იყო დამნაშავე, როგორ მოხდა 19 წლის ასაკში ადამიანმა შეიძლება შეცდომები დაუშვა, მით უმეტეს ავტოსაგზაო უფრო გამოცდილი და უფრო პროფესიონალი მწვანეებიც უშვებენ ასეთ შეცდომებს, მაგრამ ამის სანქცია რო სიკვდილი იყოს, ეს არ არის სახელმწიფოს მხრიდან გამართლებული ქმედება და ამიტომ ზოგადად ის პრაქტიკა რა, მოკლედ მინდა გამოვეხმაურო, სანამ ძირითად თემაზე გადავიდო და ის პრაქტიკა რა, აი ბინძური საბჭოთა წამოსული ეგრეთ წოდებული გონკების, რომ პოლიცია ყოველთვის მართალია და ყველას შეუძლია საპასუხოდ როგორც თვლის ისე მოთხოვოს, ეს ასე არ არის და ამას უნდა შეეჩვიოს საზოგადოების ფართო ნაწილი და საზოგადოება უნდა მისცეს ამას მძიმე რეაქცია, რომ ხვალ დაზეგ თვითონ არ აღმოჩნდეს ამ უბედურებაში, თორე დამღვევი შეიძლება ბევრი იყოს მიუხედავად თავისი ასაკისა, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ პოლიცია ახლა სულ ერთია, მე თუ მკითხავთ, კაცს გამოეკიდები და ტყვიას ესვრი თუ ისეთ სიტუაციას შეუქმნი საავარიო ვითარებაში, რომ გამოიწვევ ახალგაზრდა კაცის სიკვდილს. მნიშვნელობა არ აქვს, ახალგაზრდა იქნება, ასაკოვანი იქნება, მაგრამ როდესაც მით უმეტეს ახალგაზრდა კაცია, თანაც ესეთი პრობლემები გვაქვს რა, სერიოზული პრობლემები გვაქვს დემოგრაფიული, გულსაწყვეტი და მტკივნეულია, ამიტომ უსამძიმრებ გარდაცვლილის ოჯახს ამ ყველაფერს. და მოკლედ ვიტყვი იმასაც, რომ ქართული ოცნების მხრიდან პოლიციელის დაკავება ამ პრობლემას არ გადაჭრის, ეს არის თქვენი სისტემური მიდგომა, თქვენი ზოგადად პოლიციური რეჟიმის და ამას თქვენ ამკვიდრებთ წლების მანძილზეა და გინდათ შექმნათ ის გარემო, რომ პოლიციელი ყოველთვის მართალია და პოლიციელს ყველაფერი შეუძლია. ამიტომ რასაც ეხლა გააკეთებთ, მარტო იმიტომ გააკეთებთ, რომ საზოგადოებრივი აზრი ჩაწყნარდეს და მერე გააგრძელებთ ამ რეჟიმში სიბინძურის კეთებას, როგორც აკეთებთ ხოლმე, როგორც გჩვევიათ ეხლა თქვენ ხო ეს ისა გაქვთ, რა ქვია, სტანდარტი გაქვთ ესეთი მახინჯი და ცუდი. კარგი, ეხლა გადავალ ძირითად თემაზე. დღეს მინდა გელაპარაკოთ ბიძინა ივანიშვილის მართვის სისტემაზე, აი დაახლოებით როგორი მართვის სისტემა აქვს ბიძინა ივანიშვილს და პარალელურად მე შევეცდები თქვენ კითხვებსაც ვუპასუხო თუ იქნება ასეთი რა. ძალიან მოკლე პრეისტორიას გავავლებ, როდესაც ბიძინა ივანიშვილმა მიაღწია ხელისუფლების ხელში ჩაგდებას, ხალხის განწყობების გამოყენებით, ეს არის სწორი ფორმულირება, როდესაც უამრავი ჩემნაირი ქართველი მოატყუა, თქვენნაირი ქართველი მოატყუა, როდესაც მან შექმნა ის ილუზია, რომ მიხეილ სააკაშვილზე უკეთეს სახელმწიფოს შექმნიდა, გააუმჯობესებდა ეკონომიკას, უპირველეს ყოვლისა სამართალს, აღასრულებდა, აღადგენდა სამართლიანობას და ძალიან ბევრი მოტივები იყო, ვისაც არ გახსოვთ, ვინც მაშინ იყავით იმ ასაკის, რომ ცნობიერებაში არ იყავით, რომ პოლიტიკურად განგესაზღვრათ ეს ყველაფერი და დღეს უკვე ის რეალობა დაგიდგათ ამ ყოფაში, რომ იძულებული ხართ ამაზე იფიქროთ, აი დაახლოებით ესეთი რაღაცა იყო რა, ისარგებლა ხალხის განწყობებით და ტოტალური უბედურებით, რაც მოიტანა მიხეილ სააკაშვილის ტირანიამ საქართველოში. და ისეთი მდგომარეობა იყო ქვეყანაში, გინდ ყოფილიყავი, გინდ არ ყოფილიყავი, აი მაგალითად, რო იცოდეთ, ახლა დიდად დალხინილი, ახლაც არ არის ყოფა, უფრო მძიმეა კიდე შეიძლება ითქვას, მაგრამ ადამიანები ყავდათ გამორჩეული რა, ვინც უნდა მომკვდარიყო ზეზეულად, ზოგი შიმშილით, ზოგი ლოთობით, თუ რა თქმა უნდა ექნებოდა მაგის ერთი ადგილი და ზოგი კიდე რითი და ზოგი კიდე რითი, ან ზოგს კიდე თვითონ მოკლავდნენ უპრობლემოდ რა, ესე ყავდათ საზოგადოება დაყოფილი ამ წინა რეჟიმს დღეს რო ძალიან მეტას იბუქება, რომ თურმე ეს არის მთავარი ოპოზიციური ძალა არის ხო და ნუ ამ შემთხვევაში ამ ადამიანმა ვერ გაიგო მიხეილ სააკაშვილთან თავისი ბიზნესი, საქართველო ვერ გაიყო და გადაწყვიტა, რომ რაღაცა წილი კი არა, მთლიანად წაერთმია ხელიდან ეს მართვის სადავეები. გამოიყენა ქართველი ერი, ზოგადად ბიძინა ივანიშვილის ხასიათი ასეთი არის, ძალიან მდარე გათვლების ადამიანია, მაგრამ ის დიდი შესაძლებლობები და ფინანსები, რაც ჩვენ გეოპოლიტიკურ სივრცეში მას უფლებას აძლევს ყველაფრის, რა თქმა უნდა, მისცა ამის უფლება და ახლა ზუსტად კიდე გეტყვით, შეგახსენებთ რა, თუ არ იცით როგორ მოხდა ეს ყველაფერი. გარიგდა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, გარიგდა რუსეთთან, გარიგდა ყველასთან, რომ ყველასთვის მისაღები პერსონა იქნებოდა და. არა მარტო გარიგდა, არამედ გაითამაშა ამისთვის ის რო თავისი პარტია და ან ეგრეთ წოდებული პარტია, ქართული ოცნება თუ პარტია იყო როდესმე და მაგას თუ საერთოდ პარტია შეიძლება დარქმევოდა, მაგრამ ხო რაც იყო რა, იმ წუთში პოლიტიკური ბრძოლის საშუალება, ხო? დააკომპლექტა ისეთი აგენტურით, როგორიც იყო ანა დოლიძე, როგორიც იყო თინა ხიდაშელი და კიდევ გუბა სანიკიძე და ეს ამდენი ჭუჭყი მოუყარა ყველას ამას თავი, გააერთიანა და ამას პატრონებს მისცა დაპირება, რომ აი როდესაც მე ხელისუფლებაში მოვალ, თქვენი იდეა, თქვენი პოლიტიკური გეგმები, ინტერესები ორმაგად და სამმაგად იქნება გათვალისწინებული საქართველოში. ამან მისცა ყველას ის ბიძგი და ილუზია, რომ რადიკალური მოქმედებით არ გადმოსულიყო, ან არ დახმარებოდა სააკაშვილის რეჟიმს ხელისუფლების შენარჩუნებაში, იმიტომ რომ განწყობა იყო საზოგადოების ნეგატიური სააკაშვილის მიმართ. ამიტომ გადაწყვიტეს ეს, რომ მოდით ჩვენ ახლა ამას არ დავეხმარებით, ჩვენ აღმოვჩნდებით თამაშის იმ მხარეს, სადაც მოგება უფრო მეტია, ხალხის ილუზიური მზადყოფნა არის იმისთვის, რომ ყველაფერი შეიცვალოს და შემდეგ აგერ ჩვენი ხალხი ისევ მოდის სათავეში და რგოლი არ შეიცვლება და ახლა მერე რა ქართული ხალხის მოტყუება იმას ხო არ ნიშნავს, რომ ჩვენ მოვტყუვდებით. აი ასეთი იყო დაახლოებით ეგრეთ წოდებული დღეს ქართულ ოცნებაზე ალმასერად შემხურე უცხო ძალები, რომელიც მხარში დაუდგა ბიძინა ივანიშვილს, მიიღო რა თავისი გარანტია ამ დოლიძეების, სანიკიძეების და ამ და 1000 ნაგავის პოლიტიკაში ჩართვით, ოპოზიციურ ფლანგში ჩართვით და იქამდე ამერიკის შეერთებული შტატებიდან დაცვაც კი გამოუგზავნეს. ბიძინა ივანიშვილს ბოლოს იცავდა ამერიკის შეერთებული შტატების დაცვის უსაფრთხოების დაცვის სამსახური, რომ სააკაშვილს ივანიშვილი არ მოეკლა. სხვათა შორის იყო მაგი საფრთხე, იყო ძალიან სერიოზული საფრთხე, ხა თქვენ აქ გგონიათ სააკაშვილი წავიდა ესე მშვიდად გადააბარა ხელისუფლება, დედა რა კარგი ბიჭია და რაღაცა, არა რა თქმა უნდა რა. ინდოეთში იყო მაშინ ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი ელჩი ინდოეთში, პირადად ჩამოვიდა და გააფრთხილა სააკაშვილი, რომ თუ ხელისუფლებას არ დატოვებდა, ძალიან ცუდად ექნებოდა საქმე. ესე თავისთავად ეხლა სააკაშვილს სხვა პატრონი არც არავინ არ ყავდა, ყოველთვის გათვლას ევროამერიკული კურსისკენ ვითომ აკეთებდა და ამ ბრჭყალების ქვეშ ის ძალიან ცუდ რაღაცეებს ჩადიოდა და ამავდროულად, როდესაც აი ამ თავხედმა ვერ გადაიტანა თავისი და ხალხი ძალიან მძიმედ იყო განწყობილი, ბიძინა ივანიშვილს ხელში ჩაუვარდა საქართველო. როგორც კი მას ხელში საქართველო ჩაუვარდა, ჩემო კარგებო, 4 წლის მანძილზე ათრია ეს პოლიტიკური ჭუჭყი, ეს ანა დოლიძეები, ხიდაშელები, იქამდე დაიწყო ვაჭრობა ამერიკასთან აბსოლუტურად და აი ამ ევროატლანტიკურ სივრცეებთან, რომ აი მე ესეთი ვარ, მე ესეთი ვარ, მე ავდგები და ამ კანონს ლიბერალიზაციას გავუკეთებ, ეს იქნებოდა ვთქვათ ერთსქესიანთა წყვილთა შესახებ კანონი საქართველოში, რომელიც ღარიბაშვილის ინიციატივით იქნა მიღებული, ასევე დიდი სიმახინჯეები, რაც იქნა გაკეთებული ეროვნული ძალების დაპატიმრებით, ცალკეული პოლიტიკური ჯგუფების ლიდერების, ნუ თუ შეიძლება მათ ასე დაერქვათ, ება ხალხს იმის საშუალებას არ აძლევენ, აგერ პარტია შექმნან და დადგენილი წესით იბრძოლონ, აი ჭელიძე რომ დაიჭირეს მაგალითად ციხეში, გიორგი ჭელიძე, ეს იყო პირდაპირ საზღვარგარეთული დაკვეთა ივანიშვილიზე, რომ ეს ხელს უშლიდა საქართველოში ეგრეთ წოდებულ პროლიბერალურ ძალებს და უნდა დაჭერილიყო და ადამიანი დაიჭირეს ისეთი მოტივით დაიჭირეს, რომ გაოცდებით რა, ბრალის გარეშე ჩაწვეს ადამიანი ციხეში. და დღეს რაზეც დაიჭირეს, ეს ჯერ ტყვიები ჩაუდვეს და მერე ის ტყვიები რაც ჩაუდვეს ამ ბრიყვებმა ჩვეულებრივ ქუჩაში იყიდება ნებისმიერ სამონადირეო მაღაზიაში. ამაზე გადაწყვეტილება არ არის, იმიტომ რომ საქართველო არის უსამართლო ქვეყანა. ნუ მოკლედ ამაზე არ გავჩერდები რა, იქ ვიღაცაზე თავდასხმა, იქ ვიღაცის ცემა, იქ ვიღაცის გაუბედურება, ვიღაცის მკვლელობა, ესენი ყველაფერი იყო ბიძინა ივანიშვილის და ბიძინა ივანიშვილის ვიწრო გუნდის მიერ პლანირებული უბედურებები საქართველოში. ახლა რა მინდა რო გითხრათ, იცი? ყველაზე მტკივნეული ფაქტორი ის არის, რომ როდესაც ბიძინა ივანიშვილმა თავიდან ბოლომდე განსაზღვრა და ვალდებულებებიც ჰქონდა რუსეთის ფედერაციასთან. ადამიანი თავიდან ბოლომდე არის ლოგიკა შეცვლილი, ქართველის ტყავში მყოფი რაღაცა ჰიბრიდი, რომელსაც მთელი თავის შეგნებული ცხოვრება, რა თქმა უნდა, არ გაუტარებია ქართული ცნობიერებით. არის ჩვეულებრივ, იმიტომ კი არ ვამბობ ამას, რომ რუსეთს ვამცირებ ან რუსეთის შესაძლებლობებს ვამცირებ რა. არა, რეალურად ვმსჯელობ რა, ბიძინა ივანიშვილი თავიდან ბოლომდე არის სლავური ცნობიერების ტიპი. ოღონდ როგორი სლავური ცნობიერები, იცი, ენს და გენს და იმას კი არ ვეხები რა თვითონ, არა. აი ის ბილწი საბჭოთა მანკიერება რაც იყო, რაც დაიშალა და რამაც გადაწყვიტა რა, ფარდის მიღმა შეენარჩუნებია სახე, აი გეოპოლიტიკური სახე, რომ მოდი ახლა რა მნიშვნელობა აქვს FSB იქნება თუ KGB იქნება, GRU იქნება თუ იქ რაღაცა GPU იქნება, ჩვენ ხო ვართ რა და ჩვენ ხო წარმოვადგენთ ამ საძირკველს და მერე ჩვენ განვსაზღვრავთ რა როგორ იქნება, რა მნიშვნელობა აქვს სახელი თუ შეიცვლება, მიდგომა პოლიტიკა არ იცვლება. დაახლოებით ესეთი დაჯგუფების წარმომადგენელი არის ივანიშვილი, რაც დაინგრა საბჭოთა კავშირი იმის შემდეგ თავიდან ბოლომდე გამონახეს ბერკეტები, რომ სისტემა დემოკრატიული შირიმის ქვეშ ყოფილიყო თავიდან ბოლომდე ცენტრალურ ხელისუფლებაზე დამოკიდებული და კონტროლის ქვეშ და რა თქმა უნდა ამ პროცესებით დაიწყო მართვა რუსეთში, ამ პროცესებით დაიწყო მართვა პოსტსაბჭოთა ქვეყნებში, რომლებიც განსაკუთრებით დარჩნენ ევროპული ოჯახის გარეთ და ახლა რა არის, იცით, ვიღაცამ არ გამიგოს, რომ ვლაპარაკობ ამას მაინდამაინც რომელიმე მკურს და მხარეს ვუჭერ, მაგრამ რეალობა უნდა ვილაპარაკოთ ადამიანს რომ მიადგები და ეუბნები რომ რატო არის ის შენთვის მიუღებელი, უნდა იცოდე რა, როგორია, რანაირია და რა შესაძლებლობების პატრონია და რა ცნობიერების ადამიანია. მე პირადად საქართველოში მივესალმები მხოლოდ ქართულ მენტალურ ღირებულებებს და როდესაც ადამიანი არ წარმოადგენს ამ ოჯახს ცნობიერებით რა, ჯერ როდეს გასაგებია რა, მეც ეხლა უცხოეთში ვიმყოფები და ალბათ წლები რო გავა, რა თქმა უნდა, ეს გარკვეულ გავლენას იქონიებს ჩემზე როგორც ადამიანზე, მაგრამ ადამიანი ცნობიერებით სისხლით ქართველი დაბადებული საქართველოში რამ უნდა შემცვალოს? ვერასოდეს ვერაფერმა. მე ფაქტიურად პირველი თაობის ემიგრანტადაც არ ვითვლები რა. და ივანიშვილი ამ სფეროში საქმიანობდა, ამ სფეროსთან იყო მიბმული ჭიპით, ბორია იყო მისი ზედმეტი სახელი, კარგად იცით ხო? ხო და ნუ ახლა ნუ ამ ადამიანთან მიმართებაში სიტყვებს ქართულს არა აქვს მას ეს სიტყვათა მარაგი, ზოგადად ისედაც მისი სიტყვათა მარაგი არის ძალიან მდარე და რაღაცა სოფლის ორღობეში თუ არ ვაყენებ, არა იმ სოფელში ნამუშევარი ვარ და ხელზე მაზოლები მქონდა და დახვნიდან დათესვიდან და მოწევიდან ყველა პროცესი ვიცი და გამიტარებია და გამიკეთებია ეს ყველაფერი, მაგრამ რა არის იცით, საქმე მაგაში არ არის, თვითონ ივანიშვილი, ბიძინა ივანიშვილი არის დაბალი ქართული მენტალური აღზრდის ადამიანი. და გამომდინარე აქედან, როდესაც ის მიითვისა დიდმა გარემომ რუსეთმა, სადაც უფრო გაცილებით მაღალი ეშელონები დახვდა ვიდრე მის ჭორვილაში, ხო? თავისთავად იმან გადაწონა მასში და ეგრე წოდებული თუ ამას კულტურული განაყოფიერება შეიძლება დაუძახოს კაცმა, იგრევე გახდა იმ საზოგადოების და იმ კულტურის ნაწილი. კულტურის ბრჭყალებში უფრო, ნუ აი ამ ზბროდის, რაც ვთქვი რა, რაც მოგიყევით, როგორ მოხდა გადანაწილება ხელისუფლების მაშინ რუსეთში. მერე ახლა იქ მნიშვნელობა არ ქონდა მაგათთვის რა, ამას ჰქონდა გარკვეული წარსული, იყო საქართველოდან და ვიღაცა იქ ანალიტიკურ დეპარტამენტში ფიქრობს ამაზე ყველაფერზე, ხო? საჭირო იქნება ადრე თუ გვიან ეს კაცი იქ, ვიღაცა კაზახისტანში, ვიღაცა უზბეკეთში, ვიღაცა სხვა პოსტსაბჭოურ ქვეყანაში ფიქრობს, იმიტომ რომ დედა რუსეთს რო უძახიან, იმიტომ კი არ უძახიან დედა რუსეთს, რომ მაინდამაინც დედაა და ვიღაცას ძუძუს აწვევს, არა. იმიტომ რომ იქ არის ზუსტად სტრატეგიული დაზვერვის ცენტრი და ის სტრატეგიული დაზვერვის ცენტრი განსაზღვრავს, ამოცანებს და უყურებს ამ პროცესებს. საქართველო კი არა ეს რომანა ჯოხაძეს რო ჩააბარეს, ის რა ქვია, დაზვერვა და გენერალი გახადეს იდიოტი, ან ვიღაცებს ასე რო ამოთრიან მიწიდან ჩაჩიბაიებს და ემას და ემას და კვოტირებით ასე. პირდაპირ დასვებენ, გინდა თუ არა გენერალი იყავი, არა. იქ ავად თუ კარგად შენ, ანუ რა თქმა უნდა დაინგრა ბევრად ის სისტემა, რაც ძველი საბჭოთა კგბ-ს ღერცს მიუყვებოდა, ძალოვან ღერცს, მაგრამ იქ ძირითადად მე ავად თუ კარგად შემორჩა ის, რომ როდესაც ამხელა გიგანტური სახელმწიფო ახდენს პლანირებას, ხო, თავისი პოლიტიკური პროცესების პლანირებას, როდესაც პოლიტიკური დაზვერვის შიდა ელემენტები შედის ღრმად, ხო, გეოპოლიტიკურ სპექტრში, იღებს აქტორებს, ისეთ აქტორებს, რომელიც მას სჭირდება და ბიძინა ივანიშვილი ერთ-ერთი მათგანი იყო. ამიტომ გადაწყვეტეს, რომ მას უნდა ქონოდა ხელში ეს ფინანსები. თქვენ ეხლა არ ვიცი ეხლა დამიჯერებთ, არ დამიჯერებთ, ან რამდენად სწორად მიგაჩნიათ ეს ჩემი ნათქვამი, მაგრამ რა არის, იცით, არ არის ბიძინა ივანიშვილი ის კაცი, რომ ბიძინა ივანიშვილს ქონოდა რაღაცა განსაკუთრებული ნიჭი ქონების დაგროვების. არა ბატონო, ეს არის საბჭოთა ხალხის მიერ, თუ შეიძლება ასე ვუწოდო, იმ საზოგადოების მიერ, რომელმაც საბჭოთა კავშირი შექმნა და იმ საბჭოთა ეკონომიკურ დონვლას განაპირობებდა, იმათ მიერ შექმნილი ქონება, 1000 აუქციონები, 1000 შემდეგ კუპონები, მერე ეგრეთ წოდებული ობლიგაციები და ძალიან ბევრი ეკონომიკური სითაღლითე, როდესაც მოხდა საბჭოთა ქონების პრიხვატიზაცია. აი რა ქონება უკავია ბიძინა ივანიშვილს ხელში. დანარჩენი ეხლა ეს ეკონომიკური სპექტრი, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა განავრცო შემდეგ, ნუ ეს ძალიან ჭკვიანი ანალიტიკური სამყაროს წარმომადგენლების, ყველა სპეცსამსახურის წარმომადგენელი, თუნდაც მარტივად რო გითხრათ, გაზპრომი არ არის ის ორგანიზაცია, რომელიც ასე ჩვეულებრივ ადამიანებს თავის აქციებს მიყიდის და მერე ის ადგება და ჩვეულებრივ გაყიდის. ეს არ არის ოქროს ბეჭედი, ხელიდან წაიძრო, იყიდო და გაყიდო რა. ეს ნიშნავს იყოს ჩვენ სისტემის, მუდმივი სისტემის წევრი და ეს არის უსასრულობა, პირდაპირ გეტყვით, ეხლა იქედან ასე არ ხდება არც გამოსვლა და არც შესვლა არ ხდება რა. აი მე ზოგადად ვხატავ ახლა დაახლოებით აი ამ პორტრეტს, ვინ არის ბიძინა ივანიშვილი. ბიძინა ივანიშვილი არავინ არ არის. ბიძინა ივანიშვილის უკან დგას სერიოზული ძალები, გეოპოლიტიკური ძალები, რომელიც განაგებენ ამ ტყავს, რომელსაც ქვია ბიძინა ივანიშვილი. სწორედ ზუსტად ამ ძალებმა დაუშვეს ის, რომ ასეთი ფორმით მომხდარიყო საქართველოში ხელისუფლების ცვლილება და ისინი უკეთებდნენ მხარდაჭერას ზუსტად ამ პოლიტიკურ პროცესებს, მაგრამ ეხლა ბევრი დასვა ამ შეკითხვას, რომ როგორ ბიძინა ივანიშვილი თუ რუსეთიდან იყო წამოსული, ეს არ იცოდა ამერიკამ, რომელმაც მას მისი დაცვა გამოუგზავნა მაშინ ამ პროცესების წინ, როცა სააკაშვილი იცვლებოდა. იცოდნენ, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად იცოდნენ, მაგრამ მათ მიაჩნდათ, რომ იქონიებდნენ მასზე იმხელა ბერკეტებს, მათთვის მნიშვნელოვანი არ არის ადამიანის წარმოშვება ან ადამიანის კუთვნილება რა. ნებისმიერი გეოპოლიტიკური სამსახურისთვის არის ოპერატიული გარემო და ვითარება და გარანტიები საჭირო. ახლა ამისთვის ყველა შეიძლება ეს ვერ აუხსნა, მაგრამ როდესაც შენ იდეოლოგიურ საწყისებს ადამიანი ეთაყვანება და ბიძინა ივანიშვილი ზუსტად ესეთი ადამიანია, რომ როგორც კი შეხედავდა, რომ არ მოყოლილიყო ამ ჭაობში, მან იმოქმედა შეასრულა ეს როლი ბრწყინვალედ რა. ვამბობ რომ სულელია, მაგრამ არც ისეთი სულელია, რომ ინსტრუქციებს არ მიყოლოდა რა. თანაც ბოლო დროს ნაკლებად ჩანდა საარჩევნო კამპანიაში რამე სისულელე არ ეთქვა, იდიოტობა და სისულელე ძალიან ბევრი თქვა, დანაპირებებზე არაფერს არ ვამბობ, რა დანაპირებებს იძლეოდა, ოღონდ კი მიზნისთვის მიეღწია, ოღონდ კი ხელისუფლებაში დამჯდარიყო, ჯერ იმას იძახოდა ერთი ლარიო სააკაშვილის ჯიბეში მიდისო და მერე რომ მოვიდა, თვითონ თუ ერთი ლარი მიდიოდა სააკაშვილის ჯიბეში, მის ჯიბეში უკვე 10 ლარი წავიდა და 51 მილიარდ ლარს რეცხავს წლიურად ეს ნაბიჭვარი. თქვენ რა გონიათ, ეს ასე არ არის? ასე არის და აბსოლუტურად პრივატიზირებულია ყველაფერი. ერთ პატარა მომენტს გაგახსენებთ, 80 მილიონი ლარის მისაკუთრებაზე რო იყო, რომელიც წინასაარჩევნოდ დააპატიმრა სააკაშვილმა, გახსოვთ ხო ეს ფული? პირველი რაც გააკეთა ივანიშვილმა, ეს იყო, რომ ხელი მოკიდა და ის ფული დაიბრუნა უკან. ჩვეულებრივ ტექნიკურ ანგარიშზე იდო ის ფული და მეტი არა, ამათ ხელში რამე სხვანაირად არ მოხდება. ეს არის ძალიან მანკიერად გარიგებული ძალა, რომელიც იბრძვის ერთმანეთის წინააღმდეგ საქართველოთი და არა საქართველოსთვის. ეხლა რა მინდა ვთქვა რაც შეეხება მართვის სტილს და მართვის სტილის ფორმას. სააკაშვილს ჰქონდა როგორი მართვის სტილი, იცი, ფაქტიურად არანაირი სისტემა არ არსებობდა მართვის ფორმის, შექმნილი იყო რაღაცა ხაზი, აი ეს ხო იძახის, რომ შევქმენი სახელმწიფო, ასე ვქენი, ისე ვქენი, მე აღვაშენე ინსტიტუციები და არაფერი, უბრალოდ პირდაპირ გეტყვით, სააკაშვილის დროს სააკაშვილი ეუბნებოდა რუსეთის მოწინააღმდეგე ქვეყნებს, რომ აგერ მაქვს ტერიტორია იმისათვის, რომ თქვენ ეს ადრე თუ გვიან გამოიყენოთ იდეაში პლაცდარმში, აგერ ვარ მე და ზუსტად ავდგები და მოგახმართ მერე ამ ყველაფერს თქვენ და იმისათვის, რომ ეს იქნას გაკეთებული, გამოუშვით თქვენი ექსპერტები, თქვენი აგენტები, თქვენი ანალიტიკოსები და მომეცით იმდენი რესურსი, რაც ჩემთვის იქნება საკმარისი ამ ეტაპზე რა, თორე ეხა საქართველოსთვის კი არ იყო ეგ საკმარისი, მისი პოლიტიკური იმიჯისთვის იყო საკმარისი, რომ ელემენტარული ეთქვა, რომ აი რო სად იყავით და სად ამოგიყვანეთ რა. და ეხა პოლიტიკური ბრძოლა სერიოზულად მიდის და საქართველოს ტერიტორია ჭირდება ყველას, ვისაც აქვს გეგმები, ზოგადად უყურებს თავის სახელმწიფოებრივ განვითარებას და თავის მოგებას სახელმწიფოებრივს. 20, 30, 50-ის, თუნდაც ზოგი 70 წლის შემდეგ ისეთი ორგანოები ეხა ქვეყნებს არ ჩამოვთვლი, რატომაც არა რა. ყოველთვის გააკეთებენ ამ ნაბიჯს, თორე ზედმეტი არც არასდროს არც ერთი სახელმწიფოსთვის არ არის არაფერი, რომ ვიღაცას მისცეს და უთხრას, რომ იცი რა, აი მე შენ მოგეცი და იმიტომ მოგეცი, რომ კაი ტიპი ვარ. ესეთი რაღაცეები ზოგადად არ ხდება. ხო და როდესაც ივანიშვილმა ეს ყველაფერი ამ განწყობების ხალხის იმით და ამით გადმოიბარა რა, მისთვის უკვე პრიორიტეტული გახდა აბსოლუტურად სხვა რეალიები, ხო და 4 წლის მერე ხელისუფლებაში ყოფნის 4 წლის შემდეგ მან დაიწყო უკვე აშკარად გამოჩენა საკუთარი თავის და ეგრეთ წოდებული დისტანცირება იმ აგენტურისა, რომლის შიშიც ჰქონდა 2012 წელში, რომ ისინი მას მიიყვანდნენ ფინალურ უბედურებამდე რა. ხო, აი რესპუბლიკელები, ესენი, ისინი ბოლოს უსუფაშვილს უთხრა, აგერ დამიკიდეო რა, პირდაპირ უთხრა და ახლა რა არის, იცი, უსუფაშვილთან მიმართება რამდენად სწორი ფორმა იყო ესეთი დამოკიდებულების და რაღაცა, ახლა მე მაგაზე არ დავიწყებ ლაპარაკს, უსუფაშვილი, საერთოდ უსუფაშვილის მიღება დიდი პრობლემა არის, როგორც უსუფაშვილს დაუშვებ შენ პოლიტიკურ გუნდთან, უკვე ხარ უსუფაშვილმა. იმაზე არა მაქვს ახლა ლაპარაკი, ვინ ვისზე დიდი ვოროტებაა და ვინ ვისზე დიდი სისაზიზღრეა. წარმოუდგენელია უსუფაშვილი მიგაჩნდეს პოლიტიკოსად და უსუფაშვილს თვლიდე ადამიანად და საერთოდ ესეთი არსებები ფორმაში მოიყვანო, პოლიტიკურ ფორმაში მოიყვანო, ფაქტიურად გადაარჩინა მთელი რესპუბლიკური მოძრაობა, პარტია თუ მოძრაობა როგორ უნდა დავუძახო მაგას, რაღაცა სამი-ოთხკაციანი, ისა რა ქვია, დაჯგუფება, ხიდაშელი, ეს უსუფაშვილი და ეს პატაია ზაქარიაშვილი დებილი წინასაარჩევნოდ. მე თვითონ ქართულ ოცნებას როგორ არა, ვინ არ იყო ისეთ გეგულებად ისეთი ვინმე, რომ აი მაგალითად არ უნდოდა ნაციონალური მოძრაობის გადაგდება და ამ პატა ზაქარიაშვილს ვიცნობ ძალიან ახლოს. ჩვეულებრივი დებილი არის, არაფერი, აი ჩვეულებრივი დებილია და ვიგოდნიკი. მინდა გითხრათ, ნებისმიერ დროს, ნებისმიერ სივრცეში დაუჯდები და მოუტყნავ დედის ტრაკს. რასაც აკეთებდნენ ქართველი ხალხის წინააღმდეგ და რასაც აკეთებდნენ ელემენტარული იმ ბიჭების წინააღმდეგ, ვინც ამ სააკაშვილის რეჟიმს ებრძოლებოდა, ეს კიდე სხვა თემა არის რა, მაგრამ მერე როგორ მოიქცნენ, ეს კიდე სხვა საკითხია. ახლა რომ ნუ ამ თემაზე ახლა რო დავიწყო და წავიღო და წავიღო ლაპარაკი, ძალიან შორს მომიწევს წასვლა. მე მინდა იმის თქვა, რომ შიგნიდან ვიცნობ რა ამ დამპალ ძალებს. ხო და როდესაც ივანიშვილი მოვიდა და დაიწყო უკვე სიტუაციის გადალაგება, თავისთავად ძალიან დიდი შრომა გაატარა, ვერ ვიტყვი რომ არ გაატარა დიდი შრომა, იმიტომ რომ ავად თუ კარგად საზოგადოება ამ ჭუჭყიან ტიპებს იცნობდა რა, ამ ანადოლიძეებს, ამ ხიდაშელებს, ამ იმგენს, ან იმას. მერე მოუწია ისეთი ტიპების გამოყრა, რომლებიც აი მაგალითად ღარიბაშვილის, აი მაგალითად ამ ჩიჩილაკას, რომელსაც საზოგადოების ფართო ცრეები არ იცნობდა საერთოდ რა. ხო და თანაც მოუხდა ამ ყველაფრის მტკივნეულ პროცესში წაყვანა, იმიტომ რომ თან უნდოდა რომ ტიპს, რომლისაც იქ მიიყვანდა, 100%-ით მონა უნდა ყოფილიყო და ყურმოჩრილი მონა უნდა ყოფილიყო ივანიშვილის. ამ პროცესებმა უნდა მაგას წაართვა დრო, იმიტომ რომ თავისთავად ყველა კანდიდატს, ვინც ხვდებოდა სამთავრობო პოლიტიკურ თანამდებობაზე, ათანხმებდა რუსეთის ფედერაციაში, სხვანაირად ესე არ იქნებოდა. კონკრეტულ სამსახურებთან. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში იქედან რო დაირეკებოდა, ამათ საქციელზე პასუხს აგებდა ბიძინა ივანიშვილი. მე დღესაც მჯერა და მე დღესაც მწამს, რომ ბიძინა ივანიშვილი, პირადად ბიძინა ივანიშვილი არაფრის მფლობელი არ არის, ეს არის მის ამ ქონების საკუთრება არის რუსეთის ფედერაცია და ამ ქონების მესაკუთრე არის კონკრეტულად რუსეთის სტრატეგიული დაზვერვის სამსახური. ანუ ის ხელში მოხვდება ეს რესურსები, ვინ როგორ იზამს, რანაირად იქნება, ამ წუთას აწყობთ, რომ ბიძინა ივანიშვილს ეს ყველაფერი დანგრევის დღიდან, საბჭოთა კავშირის დანგრევის დღიდან ეს ასე აწყობს ამ სამსახურს და არის კიდევაც ასე, ვინ გეგულებათ ვინმე რომ ხელი შეუშალოს, არავინ. ეხლა რა არის, იცი, არის მეორე ვარიანტი, საითკენ არის გადახრილი, ხო? ამ დემოკრატიის ეგრეთ წოდებულ თამაში ბიძინა ივანიშვილის მმართველობა. ბიძინა ივანიშვილის მმართველობა გადახრილი არის ჩინური ტიპის სახელმწიფოსკენ. არ გამიგოთ ცუდად და მე არა ვარ ის კატეგორია, რომელიც ვიტყვი, რომ ჩინეთში პოლიტიკურმა მმართველობამ ჩინური საზოგადოება დააქცია. არა, პირიქით. ესენი იზრდებიან და იზრდებიან წარმატებით, ესენი ავრცელებენ და ავრცელებენ თავის გავლენას მსოფლიო გეოპოლიტიკურ რუკაზე და ისე წარმატებით ავრცელებენ ამ თავის გავლენას, რომ პირველ რიგში რუსეთის შემდეგ ალბათ რუსეთის შემდეგ პირველი ქვეყანაა, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფოსთვის საფრთხის შემცველ ქვეყანათა სიას წარმოადგენს. ეს შინია ამ ქვეყანას. ეს შინია, იმიტომ რომ იქეთ ინდოჩინეთში არ დაკარგოს გავლენა და ამიტომ ინარჩუნებს იქ ტაივანის პრობლემას და ცდილობს, რომ ამ პროცესით სიტუაცია დაარეგულიროს. უნდა ამ გეოპოლიტიკას უნდა აუცილებლად მიაქციო ყურადღება ადამიანმა, თუ გინდა რომ წარმოდგენა გქონდეს რასთანა გაქვს საქმე. მაგრამ რა არის, იცით? თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ჩინეთი როგორც ასეთი რა, არა დიდი ხუთეულის წევრი ქვეყანა და რაღაცა როგორც ასე. ზოგადად მაინცდამაინც აგრესიული სახელმწიფო არ არის. იმიტომ რომ აგრესიული სახელმწიფო ჩინეთი რო იყოს, აუცილებლად ტაივანის პრობლემას გადაწყვეტდა უფრო სწრაფი მეთოდებით. ჩინელები არიან საკმაოდ მშვიდი, საკმაოდ დალაგებული, დროის ფასის მცოდნე საზოგადოება და ახლა მართვის ფორმას რაც შეეხება კომუნისტური მმართველობა, კომუნალური მმართველობა არის ვიღაცას, რომელიც საქართველოში თამაშობს ამ პოლიტიკურ როლებს და ზოგი მემარჯვენეა ხან, ზოგი მემარცხენეა, ზოგი ლიბერალია, ზოგი კონსერვატორი ის ამას ვერასოდეს ვერ გაიგებს, როგორი მმართველობის ფორმა არის ჩინეთში. ჩინეთში არასოდეს არ შეცვლება მმართველობის ფორმა, რაც იყო მოყოლებული მაო ძედუნიდან დარჩა ის და ამოსავალი წერტილი არის ესეთი სწორხაზოვანი ორთოდოქსული მიმართულების, ორთოდოქსული ანუ სხვა გაგებით ვამბობ ამას, სწორხაზოვანი ფორმა მმართველობის, კომუნისტური მმართველობის ფორმაა და ეს ფორმა არ ირყევა და ეს არის ამდენი ადამიანის სიძლიერის გარანტი და თუ ახლა მაგალითად ვინმე იტყვის, რომ ჩინეთი განუვითარებელი სახელმწიფოა, ეს არის მისი პირადი პრობლემა, უკვე ეს მისი პრობლემა არ არის. ჩინეთი არის ერთ-ერთი სახელმწიფო ეკონომიკურად ყველაზე ძლიერი, შეიძლება ასე ითქვას, რომელიც მთელ ევროპას, ამერიკას, მთელ მსოფლიოს ამარაგებს თავისი მუშახელით და თავის ტერიტორიაზე შექმნილი პროდუქციით. აი ნებისმიერი თუ გინდათ ახლა ჩადით და ნებისმიერ სპორტულ მაღაზიაში აიღეთ ნებისმიერი ძვირადღირებული ჩასაცმელი ამ ფეხსაცმელი. ყველას აწერია ჩინეთი. ყველას აწერია ჩინეთი. რა თქმა უნდა, იქ ხარისხების ფორმაში, რა თქმა უნდა, არის სხვაობა, მაგრამ ჩინეთი ინარჩუნებს ამ ბაზარს. და ეს ნიშნავს იმას, რომ მიუხედავად გეოპოლიტიკური სტაგნაციებისა, ჩინეთი რჩება სახელმწიფოდ, რომელიც ამ გამოწვევებს პასუხობს, ეკონომიურ გამოწვევებს, უკაცრავად კუნთად. ამით რისი თქმა მინდა? ამით იმის თქმა მინდა, რომ თავისთავად აქ ჩვენი ტერიტორია, ქართველების ტერიტორია ჩინელებისთვის უცხო არ არის და აგერ ბიძინა ივანიშვილის განცხადება დღეს, რომ მადლობა მოუხადა სი ძინპინს, მართლა ამ ძინ ძინპინმა მოუხადა მადლობა სი ძინპინს რა. იმის მმართველობის დროს, სი ძინპინის მმართველობის დროს ჩინეთი 1,200,000,000 მილიონს გადასცდა და ბიძინა ივანიშვილის მმართველობის დროს მკვდრის მაჩვენებელი უკვე დაბადების მაჩვენებელზე უკეთესია ქვეყანაში, ასეთ სახელმწიფოს რა მომავალი უნდა ქონდეს, ხო? არანაირი მომავალი არ უნდა ქონდეს, ეს არის რეალობა. თანაც რა არის, იცით? ბიძინა ივანიშვილს მოსწონს ავტოკრატიული მმართველობის ფორმები და პიროვნების კულტი. უკაცრავად თქვენთან. არ გიხსნით ეხლა რა მოწონს. მისთვის არის მისაღები რა, იცი? აი სი ძინპინის ფორმაში ყოფნა, როგორც ლიდერის, ხელშეუხებელი ლიდერის, როგორც წმინდანის, როგორც ადამიანის, რომელსაც შეუძლია სულ მუდამ იყოს ასე შეუცვლელად, არ შეხედეთ აგერ, რეალობას დააკვირდით აგერ. კობახიძემ გამოვიდა და თქვა, რომ ჩვენო კიდევ 11 წელიწადიო ვერავინ ვერ შეგვცვლის. ხა თქვენ რა გონიათ? არ არის ეს ჩინური მმართველობის ფორმა? აბა რომელი ფორმა არის ეს მმართველობის? ამერიკულია, ევროპულია, თუ რამე კიდე სხვა არსებობს ისეთი რომ მე არ ვიცი, რომელ გეოპოლიტიკურ განეთში ხდება ეგეთი რაღაცები, რუსეთში არ ხდება. ამის დედა ვატირე დღეს იქაც კი თამაშობენ რაღაცა დემოკრატიის ფორმებს, მაგრამ ჩინეთში და ჩრდილო კორეაში ესეთი რაღაცეები ჩვეულებრივ მოვლენად ითვლება რა. რომ იქ ლიდერს შეუძლია იყოს ერთი 50 წელი, 70 წელი, სანამდე შეუძლია კაცო, რა პრობლემა, სანამდე ცოცხალი იქნება. ჩვეულებრივ მონარქიაა რა. აი ეს გამართლებულია ქვეყნის ინტერესებით. ეხა მე არ მინდა გამიგოთ ცუდად. ჩრდილო კორეას რაც შეეხება, ჩრდილო კორეა ვისაც გინდა დაცინეთ, მაგრამ ყველაფერს თვითონ აწარმოებს რაც შეუძლია. ცუდს აწარმოებს, ამას აწარმოებს. ჯერ შეხედე ჩრდილო კორეას რამდენი მილიონია და მერე შეხედე შენ რამდენი მილიონი ხარ. 3 მილიონი ნახევარი თუ ხარ, ბოლომდე ქართველები კიდე არ ცხოვრობენ. აჭრილი მოსახლეობაა საქართველოში, შერეული სომხები, აზერბაიჯანელები, ძალიან დიდი სხვაობაა რა ეთნიკური. მე არ ვამბობ ამ ხალხზე არც ცუდს, მით უმეტეს არ ვიტყვი არაფერს, იმიტომ ბევრი თავს ქართველად მიიჩნევს და იქ ცხოვრობს, მაგრამ არსებობს ასეთი სხვაობები, მაგალითად ჩრდილო კორეაში არ არის რა. მოსახლეობის უმრავლესობა წარმოშვებით კორეელია და ვსო. იქ სხვა ფორმები არის რა. ახლა რა არის, იცი? ბიძინა ივანიშვილის მმართველობის პერიოდში ტუალეტი რო ტუალეტია, ის არ იქნა საქართველოში აშენებული. თუ რამე აშენდა და გაკეთდა, მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ ბიძინას სახელი ყოფილიყო განდიდებული რა. არ ვიცი ახლა გახსოვთ თუ არ გახსოვთ თქვენ, მაგრამ წინასაარჩევნო დრო იყო, ტრიალებდა ეს უბედურება, ხო? სააკაშვილი ცალკე ბეჭდავდა ბუკლეტებს რა გააკეთა და ივანიშვილი ცალკე ბეჭდავდა ბუკლეტებს რა გააკეთა. და როგორი პოლიგრაფიით იბეჭდებოდა ესენი, იცი? აი ნებისმიერ ბიბლიოთეკაში შურდებოდა ესეთი ქაღალდი სამეცნიერო ლიტერატურისთვის. ვინ მიცემს საქართველოში მეცნიერს საშუალებას, ამ მწერალს საშუალებას რამე გააკეთოს? არა, ამათი განსადიდებლად არ იშურებდნენ არასდროს არაფერს და ერთხელ თქვა ოტე იოსელიანმა კომუნისტები ფურცელს მაინც მაძლევდნენ, დედაატირებულები არც მაგას არ მაძლევენ. აი ესეთი ფორმებია მიდგომის რო იცოდეთ ეხლა რა. რაც შეეხება ჩინეთს, გადახედეთ ჩინეთის ეკონომიკას, გადახედეთ ჩინურ ქალაქებს, გადახედეთ მის მოწინავე ტექნიკურ მეცნიერულ პროგრესიის განვითარებას და მიხვდებით ეხლა ამგენმა თუ სადმე ფული იყო საპარავი, სულ 25-ების ის თვითმფრინავების ქარხანა მაინც იყო იმაში საქართველოში ცნობილია ხო ის მოსკოვის პროსპექტზე. რაც იყო და ამ იდიოტებმა ისიც ვერ გააკეთეს, რომ თვითმფრინავი არ ჩამოგვარდნო და რაღაც ორი კენკელა თვითმფრინავი ყავს იმაში, რა ქვია, სამხედრო ავიაციაში. ის ცალკე თემა არის, ეგენი რა ბოროტებასაც აკეთებდნენ იმ მიმართულებით, ჯარის დანგრევა და ასე შემდეგ. ერთ-ერთი უძლიერესი ჯარი ყავს ჩინეთს, ერთ-ერთი მოწინავეა, ერთ-ერთი თავის პოლიტიკურ მდგომარეობას ჩინეთი ყოველთვის თავისი შეიარაღებული ძალებით ამტკიცებდა რა. და ეხლა ამას უნდა ამ იდიოტს თან იცით რა არის? ისა აქვს, რა ქვია, ეგრეთ წოდებული დაბრო აქვს რუსეთიდან მიცემული, რომ აი ჩინეთთან თუ რამე გაკეთება, ხა რუსეთთან რამეს ვერ გააკეთებს, იმიტომ რომ პირდაპირ კი აკეთებს, რაც შეუძლია, მაგრამ ისე პირდაპირ ხო ვერ გააკეთებს და აგერ აიღო ჩინეთი და იმას იმაშვება, რა ქვია, მოტივად ხმარობს იმას, რომ აი როგორი რაღაცა არის, სხვებიც ხო აკეთებენ და ჩვენც ვაკეთებთ და რაღაცა იდიოტობები რა. რო არაფერი არ შეუძლია სერიოზული თქმა და გაკეთება, ბოლოს მირბის იმ ხვრელში, საიდანაც გამოსავალი არაა თუ არა, დედაატირებულო ივანიშვილის მეუბნები, მაქედან გამოსავალი რო ყოფილიყო სტალინი ივანიშვილზე, ჯერ ივანიშვილი ვინაა ბიჭო? და სტალინმა თავის დროზე მაო ძედუნს უარი უთხრა ჩინეთთან ნებისმიერ დემოგრაფიულ გაცვლაზე საბჭოთა კავშირი ვერ აიტანსო საბჭოთა კავშირის ტერიტორიაო ჩინურ მოსახლეობასო. ეს მადლობებს უხდის და ტრაკში ეტენება სი ძინპინს და რა ვიცი, იქაც ეხა მეტი არა ჩემ სი ძინპინი ბიძინა ივანიშვილი შეხვდეს უბრალოდ. ელჩი ვინც ის კაცი მაგარ საქართველოში ჩინეთის, იმას უხარია, თვალს უხარია და გულს უხარია და მოსატყუებლად შეიძლება რაღაცა ნაგავი მისცენ ამდენს და გაჩერდებიან და აი იტყვიან რომ აი მუშაობს და აი ჩვენი პოლიტიკა წარმატებულია და რაღაცა სირობას გააკეთებენ წინასაარჩევნოდ. მეტი რა უნდა ქნან, მთელი საზოგადოება დაპირისპირებულია, განხეთქილებაშია ჩავარდნილი და ულუკმაპოროდ დედა აღარ ყავს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, როცა ესენი დაკავებულები არიან არა ქვეყნის მშენებლობით, არამედ თუ ვინმე სპორტსმენს გამოიბირებენ, მიიყვანენ ქართული ოცნების შეკრებაზე, თუ ვინმე მსახიობს მიიყვანენ, თუ ვინმე რეჟისორს მიიყვანენ. ჯერ ახლა გულახდილად გითხრათ, რობერტა სტურუა, როგორ შეიძლება კულტურის ნაწილად განიხილო კაცი, რომელიც ვეფხვის ტყაოსანს აგინებს და სირულ იმას ნაწარმოებს უძახის რობერტ სტურუა და ახლა მერე იქ ზალიკო ბერგერი, აი შეხედეთ დააკვირდით, ქართული ოცნებისთვის მნიშვნელობა არა აქვს ვინა ხარ. ოღონდ შენ ავტორიტეტს წარმოადგენდე გარკვეულ სივრცეში რა. სპორტსმენი ხარ, წარმატებული სპორტსმენი ხარ, წარმოადგენ რაღაცას. თუ რაღაცა ესეთი ტიპი ხარ, მაშინ კიდე ამდენს რაღაცნაირად ჭირდები რა. მაგრამ თუ შენ არც იქეთა ხარ, არც ექა, მაშინ ესეთი ადამიანი მაგენს არ პარტიას არ ჭირდება. აი ზალიკო ბერგერი მეტრაკეებში არის ცნობილი მეტრაკე და ჭირდება ქართულ ოცნებას რა. ლაშა ტალახაძე არის წარმატებული სპორტსმენი, აქვს გარკვეული ავტორიტეტი, სიყვარული ხალხს ჭირდებათ, ესეთი ტიპი ჭირდებათ, მაგრამ პრობლემა რაშია, იცი? ყველაფერს ხო ქართულ ოცნებას ვერ და კაი ის მეტრაკეა და იქა ზოგი მეტრაკე კიდე იმას არ იკადრებს, ვითომ პატიოსანი კაცი რო კადრულობს, ხო, მაგრამ შენ რო წარმატებული სპორტსმენი ხარ და შენ რო პატიოსანი ადამიანი ქვია და შენ რო მორწმუნე ადამიანი ქვია ამ ტალახაძეზე ვამბობ, მეტრაკის გვერდზე როგორ უნდა დაჯდე? კაი, პოლიტიკურ ნეხვში ეხვევი, მაგრამ ამ ზალიკო ბერგერის გვერდში რომელიც პირში ცალკე იკეთებს და ტრაკს ცალკე იკეთებს, ამნაირი კაცის გვერდზე ბიჭო როგორ უნდა დაჯდე? შენ თავის თავმოყვარეობა ხო უნდა გქონდეს, როგორ უნდა იკადრო რაღაცა. და იმას იტყვიან, მე ამან არ იცოდა, იმან არ იცოდა, სტალინმა რო არ იცოდა, ის რა არ იცოდა? სპორტსმენმა, რომელიც მსოფლიო ჩემპიონი გახდა და დისციპლინაზე აქვს წარმოდგენა, განვითარებაზე აქვს წარმოდგენა, თავის გეგმაზე აქვს, თავის კონდიციებზე აქვს წარმოდგენა და სტრატეგია, ის არ იცის იქ რომ მივა, რო პრობლემა არის? მაგას ვერ დავიჯერებ ვერავისგან რა. არასწორია, არასწორია, არასწორია. ხო, მიშას დროსაც რომ ასე იყო რა. ხო, ივანიშვილი მეტი მეტრაკეა, გეთანხმები. გვარამიაზე მეტი მეტრაკეა. რა ახლა გვარამია და ესენი ეგენი თავის დროზე ყველა მიშას სისტემას წარმოადგენდა და მე ნაღდი გითხრათ, ჩემო კარგებო, ნაკლებად ვუყურებ მიშას ანასხლეტების მოქმედებას რა, ამ გვარამიებს, ამ ნიკა მელიებს, ამდენ ჯერ შეხედეთ რა. ივანიშვილის პატრონები განიხილავენ პოლიტიკური მართვის გეგმად ჩინურ მეთოდს საქართველოში, ოღონდ დაცინვით არ ვამბობ რა, მართლა ის არის რა, ჩინური ვარიანტია ბიძინა ივანიშვილი, იმისი რა ქვია, კიმ ჩენ ინის რა დღეს საქართველოში. კი უწყობს ხელი ისე იმას სი ძინპინი ქვია და ამას ძინ ძინპინი და რაღა უჭირს რა, აშენებულები არიან ეს დედაატირებულები რა. აგერ წერს ბატონი, ვუპასუხებ გიორგი ვანცაძე, პოლიტიკური დევნილები როდის უნდა დაბრუნდეთ საქართველოში, თქვენი აზრი გმადლობთ. ბატონო გიორგი, რა არის იცი? გულახდილად გეტყვით მე თქვენ აი ამ საკითხთან მიმართებაში დაბრუნებას არაფერი არ უდგას წინ. ნამდვილად არაფერი არ უდგას, მაგრამ თუ შენ ახლა ადგები წახვალ საქართველოში და ამ პოლიტიკურ რეჟიმს მისცემ იმის საშუალებას, რაც დაიწყო ვერ დაესრულებია, ხო? ეს არ არის სტრატეგიული მოქმედება. ვიღაცა რაღაცა თავს შეწირავს რაღაცას, ეს დაემგვანება ყველაფერს, სანთელი რო აინთება და იქვე ჩაქრება რა. თუ აზრი არ უპოვე შენ დაბრუნებას, თუ აზრი არ მიეცი შენ მოქმედებას, ხო? მნიშვნელობა არა აქვს ამას რა, გინდ წასულხარ, გინდ ეს უნდა მოიტანოს დრომ და ვითარებამ და გეოპოლიტიკამ, რა თქმა უნდა რა. საქართველოში აი ამ ჩინური მმართველობის ბიძინა ივანიშვილისეულ მეთოდს. თუ არ დაუპირისპირდა გეოპოლიტიკური ინტერესთა დაჯახება, როგორ იცი? აი ერთხელ და საბოლოოდ თქვან, რომ არა, ეს ტიპები აქედან უნდა წავიდნენ, ხო? ბიძინა ივანიშვილს დღეს საქართველოში, აი ესე მარტივად, ეს პოლიტიკური ეგრეთ წოდებული ამონახველი ვერაფერს ვერ უსვამს. გულახდილად გეუბნებით ამას. მაქსიმუმ შეიძლება გააკეთონ სამოქალაქო ომის პროვოცირება, აი ამის რესურსი კი უდაოდ გააჩნიათ. ანუ ამ სამოქალაქო ომის პროვოცირებაში ჩემ თავს ვერ უყურებ. ყოველთვის გვერდზე გავდგები, იმიტომ რომ 90-იანი წლებიდან რაც მოიტანა სამოქალაქო ომმა, ეს იყო ტრაგედია მთელი ჩვენი ერისთვის და საზოგადოებისთვის და ამან ძირს დაცა მთელი ქართული საზოგადოება რა. დღესაც უყურებთ რა იმ 90-იანი წლების კრიმინალებს, კობა კობალაძეებს იქეთ ამ მხარეს, აქეთ ზვიად გამსახურდიას რო ემას ეს რო და რა ქვია D30-ის ჭურვს და ზარბაზანს ცნობილი კრიმინალი ახალაიას დროს გენერალური შტაბის ჭანკოტაძე, ქურთი გვარ გადაკეთებული და ესეთი ადამიანები ბევრი ყრიან. ეხლა მე იმას კი არ ვამბობ, რომ ადამიანი რომელიც იმ ეპოქაში ცხოვრობდა, არ უნდა ეცხოვრა, თქვა, ვერავის ვერ ეტყვის, არა რატო არ შებრუნდი დედაშენი საზღვარში და მერე რატო არ გამოძვერიო, მაგრამ ხო ვიღაცას უნდა ქონდეს მორალური ასპექტი იმისი, რომ მონაწილეობა მიიღოს ქვეყნის ბედის განსაზღვრაში, კაცო. ძალიან ბევრი პოსტსაბჭოური ქვეყანა დაინგრა და ამ ძალიან ბევრმა დანგრეულმა პოსტსაბჭოურმა ქვეყნის კადრებმა, რომლებიც იყვნენ იმ საბჭოთა პოლიციის წარმომადგენელი, საბჭოთა კგბ-ს წარმომადგენელი და კიდე ბევრი ძალოვანი უწყებების წარმომადგენელი საბჭოთა კავშირის, მიიღეს ეროვნული გადაწყვეტილებები რა. და ავად თუ კარგად ჩვენზე ბევრად მიტო თუნდაც ნუ რამდენი ქვეყანა ჩამოგითვალა ბალტიის ქვეყნების ჩათვლით. მაგაზე ახლა საუბარი მართლა შორს წაღვავს. პატრიოტიზმი ვისაც არ ეყო, ესენი, ანუ ამას ვერ მოთხოვ პატრიოტიზმს, იმიტომ ამგერმა ქართველს ესროლეს ძალაუფლებისთვის. აი აქ დამთავრდა ყველაფერი. ახლა მაგაზე მართლა ცოტა ესეთი თემაა. საქართველოში ტრიალებს როგორ გითხრათ, ახლა ფულის რეცხვის სერიოზული მანქანა, ესენი ეზიდებიან, ესენი დაკავებულები არიან არალეგალური ბიზნესით, პლუს ნარკოტიკებით რა. საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება ერთ-ერთი დილერია ნარკოტიკების. ამას გეუბნებით გულახდილად რა. იციან ეს, რა თქმა უნდა, იციან, გარკვეული პერიოდი იყენებდნენ ამ ყველაფერს საქართველოს ლეგალურ ხელისუფლებას, რომ ჩვენი შეიარაღებული ძალები ავღანეთში გამოეყენებიათ, ერაყში გამოეყენებიათ, კოსოვოში გამოეყენებიათ, კი მათთან ლაპარაკი შედარებით მარტივი იყო და თვალს ხუჭავდნენ. ძირითადად ეს ნარკოტიკები ჩერეზ ირანიდან წამოსული გადის ევროპაში, საქართველოს გავლით და მათ შორის ზღვითაც, იმიტომ რომ ნუ ხდება ესეთი რაღაცა, ეხლა მე ვერ დავიწყებ იმის განხილვას თურქეთი რა პოლიტიკას აწარმოებს და რა ბიოლოგიური დივერსიები ხდება საერთოდ მსოფლიოში, ან ვინ ზის ამ ბიზნესების თავში, ან როგორ ხდება კარტელის მოქმედება, მაგრამ ეს კარგად დალაგებული სქემებია აი იმ დიდი ორგანოების მიერ რა, რომლებიც ერთმანეთს წამლავენ ამ ბიოლოგიური მეთოდით. ახლა ამ ყველაფერში ქართული ოცნების ასე პირდაპირ დადანაშაულება ნებისმიერ სახელმწიფოს არ უყირს. არაფრის მომცემი არა სახელმწიფოებრივია და ასე არც ერთი სახელმწიფო არ იქცევა, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ამის შესახებ ინფორმაციას არ ფლობენ, აი მაგალითად გომელაურის უწყება პირდაპირ ამ შავ ფულს შემოსულს ნარკოტიკული საშუალებებიდან, რომელსაც ეს განსაკუთრებით იზორიები, ლევან იზორიები, ჯუმბერ იზორიები, ესეთი სეპარატისტული მიდგომის ადამიანები, კიდე იქ სხვა უბედურებაა დაბადებული, ვთქვათ, სახელმწიფოს შექმნა უნდათ სამეგრელოში ამ გამოსწირებულ მეგრელების ტყავში შემძრვალ ნაბოზვრებს, რუსეთის მეტრაკეებს რა, რაც გააკეთეს აფხაზეთში, იმის გაკეთება უნდათ დღეს სამეგრელოში. ძალიან ბევრი დიდი და მიუღებელი სიბინძურე ხდება, სხვადასხვა მიმართულების დანაშაული იშლება და ამას ყველაფერს აქვს ზიანის ფორმა ჩვენი ქვეყნისა და ჩვენი ერის მიმართ რა. ახლა ბევრი მეტყვის და ბევრი წერს კიდევ თუ მარტო ნეგატივი, გამოსავალი არის ის, რომ შენი თავი შეინახო სუფთად. დღეს საქართველოს შენ ვერ იქნები პასუხისმგებელი ვერავიზე, მით უმეტეს სხვა პოლიტიკურ ელემენტებზე რა. ერთადერთი არის ის, რომ შენი თავი შეინახო სუფთად და საჭიროების შემთხვევაში გახდე შენ შენი თანამოზიარე, შენი მეგობრი, შენი ძმის, შენი ახლობლის, შენი დედის, შენი მამის და არ დათმო ის, რაც შენია ტერიტორიულად. როდესაც ეს მოხდება და ეს აუცილებლად მოხდება, საზოგადოებრივი აზრის აღგრძნება და გამოსვლა და როცა ეს მოხდება,. მაშინ უნდა გააკეთო შენ შენი გასაკეთებელი ნებისმიერმა ქართველმა. აი მაშინ უყურებ მე ჩემ მისიას ჩემ სამშობლოში დაბრუნებისას. სხვანაირად მე ბატონო გიორგი ნამდვილად ვერ ვხედავ ჩემ თავს საქართველოში, იმიტომ რომ ეხა ჩავიდე, იმიტომ კი არა რომ მეშინია რა. ის აზრი მითხარი, შენ აზრი მითხარი, დამანახე აზრი და ვისთან? მე არ განა არ ვიყავი, ისეთი ხალხი მეუბნება რომ გეშინიაო ღარიბაშვილებს, ამ იზორიებს, ამ ივანიშვილებს კაბინეტებში რო უვარდებოდი და დედის ტრაქს ვამხობ თავს და ვაგინებდი პარლამენტიდან დაწყებული, იმიდან დამთავრებული, რა ქვია, სახლკართან მივდიოდი, ხო? მაშინ ყველა დირკაში იმალებოდნენ და ეხლა გამომძრვალან აქ და სუსის დავალებით ეს ის კარგად აქვს სისტემა 300 ლარიანი ბოზები რო ყავთ კომენტარჩიკები. შენ სად ხარ, შენ აქ სად იყავი, შენ იქ სად იყავი, რა ვიცი, არც ომში არ მინახია ეგენი, მე არც საპროტესტო აქციაზე მინახია ესენი, მე არც არსად არავის გვერდზე და ამადგარად არ მინახია მე და მე ჩნდებიან მარტო ამ ონლაინ სივრცეში და ამათ გონიათ რომ ონლაინ სივრცეში დაჯდომა და მაგის ლაპარაკი მე მიხარია და რა, არც მიხარია და არც მაგის დრო არ მინდა მაგაზე დავკარგო, მაგრამ მე რო ვიცი მოქმედება როგორ მუშაობს უშიშროების სამსახური და რას ებრძვის ბიძინა ივანიშვილის ტრაკის დასაცევად, ხო აი იქ მინდა რომ დავადო დიდი დირკა. ხო და მაგას ვაკეთებ კი წარმატებით დამიჯერეთ, იმიტომ რომ დღეს საქართველოში ნებისმიერი ტელევიზია რაც მუშაობს, აიღეთ, ხო, ყველა პოლიტიკური ტრიბუნაა და აქედან გამომდინარე ამ ყველა პოლიტიკური ტრიბუნის შავ ხვრელს უკეთებ, შევდივარ და მიმაქვს ეს სიმართლე საზოგადოებამდე რა. მიპასუხა ბატონმა გიორგიმ, წავიკითხავ ამ კომენტარს რა. მეც ეგრე ვარ ზუსტად, მეც ოფიციალურად აღიარებული ვარ საფრანგეთში. 2 წელი ხდება უკვე და მეუბნები ან რატო არ ჩამოდიხარო? ზუსტად გაეცი პასუხი. მადლობა დიდი, ჩემი სათქმელი ეგ არის. დიახ, რა არის? მე როცა მივიღე გადაწყვეტილება თავშესაფარი მეთხოვა საფრანგეთისთვის, ამას უძღოდა წინ ძალიან ბევრი პროცესები რა. მე არ ავმდგარ და არ წამოვსულ ვარ და არ აი და ვაიმე და ვაიმე მკლავენ და ვაიმე მტყნავენ და რა. ეგრე არ ყოფილა ეს რა. როდესაც დავიწყე მე ჩემო კარგო პროცესები 2019 წლიდან, არა, მაპატიე, 2017 წლიდან აქტიურად უკვე ორგანიზაცია მქონდა. ჩემი პიროვნული წარსული, სამოქალაქო წარსული, მე დაწყებული სკოლა რო დავამთავრე, ჯერ სამხედრო სკოლა, მერე სამხედრო აკადემია, მერე ნუ ომმა მოგვიწია იქ ყველას და მონაწილეობა იქ მივიღე და შემდეგ ჯერ ახალაიებს თან პირადად შევხვდი ახალაიას და მადლობა ღმერთს რო არ მომკლეს მაგ დედამოტყნულებმა, რა ვიცი, რაღაცნაირად უფლის მადლით გადავრჩი რა. მარტო გამოშვებას დამაჯერე შეიარაღებული ძალებიდან. იმის მერე კიდე სამჯერ გამომიშვა შეიარაღებული ძალებიდან და ბოლოს ხიდაშელმა გამომიშვა შეიარაღებული ძალებიდან. მქონდა ყველაფერს, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს მოტივი და მე ვიფიქრე, რომ ადამიანის ვალი ეს არის, რომ როდესაც ის უსამართლობას ვერ უდგება, ეს ძალიან რთულია რა, ძალიან რთულია. ადამიანმა, ოფიცერმა, მით უმეტეს სამხედრო მოსამსახურემ, რომელიც ჩაკეტილი ხარ გარკვეულ რუტინაში და არ იცი საზოგადოებრივი ცხოვრების ბევრი რაღაცა რა. შენ გგონია რომ ეგ რო გადმოხვალ და ფორმას გაიძრობ და გაგხდი ან თუ მნიშვნელობა არა აქვს ამას, ხო, თუ რა გულში ჩვენ ყველას გვიყვარს ჩვენი სამშობლო და მზადა ვართ რა მის დასაცავად. გგონია რომ იქეთ სამოქალაქო საზოგადოებაში ყველაფერი პატიოსანია და კარგია. ამ დროს უფრო დიდი გაქრწილება იქ ტრიალებს რა. მე ვერასოდეს ვერ დავიჯერებდი რომ საქართველოში მხარდაჭერა ექნებოდა მცირეწლოვანი ბავშვების მწამებლებს რა. ზუსტად ამას ვერ შევეგუე. მე ასეთი კაცის გვერდზე ვერ დავდექი და ვერ ვიმსახურე, იმიტომ რომ მე ყოველთვის მიმაჩნდა რომ ჯარისკაცი და ოფიცერი, რომელიც პატარა ბავშვს შემოიტყუებს სამხედრო ბაზაზე და მოატყუებს მას, რომ ტანკებში ჩასმებს და ათამაშებს და მერე იმას აწამებს, ჯერ შარვარს ჩახდის, მერე ნახშირიდან ღუმელს გამოიღებს, სახელზე წაუსვებს, მერე ხანძარ საწინააღმდეგო ომში დასახრჩობად გაიმეტებს, ხო? მე დღემდე არ მესმის ეს მაგას სამხედრო როგორ უნდა ერქოს. ჩემი აზრით ესეთი ხალხი არიან სადისტები, მაზოხისტები არიან და ამათთვის არის საჭირო ფსიქოლოგიური საავადმყოფო. ხო და მე ამაზე ვილაპარაკე, ხიდაშელმა მიიჩნია ეს თავისი პოლიტიკური პარტიის იმიჯის შეურაცხყოფა, მთელი სისტემა ჩაერთო, ხა დღეს ვისაც კიდე პარტიის გაკეთება უნდა, მაგალითად არის ეს გიორგი თავდგირიძე რა. ეს ყოფილი პუჩისტი, ყოფილი ეროვნული ხელისუფლების მტერი, აი ამა და შაიშმელაშვილებმა რაღაცა არაქართული წარმოშობის ადამიანებმა ძალიან რთულია თითო მოქალაქეს ამათი სახელები გავაცნო რა. რაღაცნაირად იცი რა, აი ჯოჯოხეთი გადამატარეს რა, როგორც ერთ ადამიანს თავზე იმ იმედით ეს ერთი სალდაფონია და აი რას გვიზამს რა,. რას გვიზამს? აი ეს აკია ბარბაქაძე დღეს ნაციონალური მოძრაობის თავამაგად რო გამოდის, ეგ გამძდელმოტყნული, ხო? მაშინ ორი ოფიცერი მივედით პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, ვიცნობდი ამ დედამოტყნულს, ვაგინებ ბოლომდე შევაგინებ, სადაც ვნახავ დედას მოუთხრნავ. მაშინ რა ვიცი, ეს პროცესები რო იწყებოდა, ირმა ინაშვილის ტრაქში ძვრებოდა და ის ირმა ინაშვილი კიდე ცალკე პრობლემა ხო არის რა, ზოგადად, მაგრამ რა არის, იცი? მაშინ ობიექტივზე გარკვეული სიმართლე ჟღერდებაო რა, სანამ იქაც არ დაბლოკეს სიმართლე რა. როგორ შეიძლება თარხანას და ირმას სიმართლეზე ილაპარაკო, მაგრამ მაშინ იქ იჯდა და გადაცემაში მიგვიწვია და ვილაპარაკეთ რა ცუდი იყო ნაციონალური მოძრაობის რეჟიმი და მერე ეს გახდა პირველი ნაცი, კაცო, ეს დედაატირებული რა. ვაგინებ კი არა, გინება ცოტა, აი მილიონების სახლი უდგას იმან კოჯორტაბახველაში, საიდან? და მე როგორც გავიგე, ისა მიწისქვეშა გადასასვლელებში ბიზნესი აქვს რა, აკია ბარბაქაძეს. ხო და ზუსტად ეს ადამიანები და ეს ხროვა და ეს მასა, ასე იცი რა მითხრა, მე ახლა შენ რასაც ლაპარაკობ, მაგიო მაგ თემასო რო გავყვეო, ჩემიო ჯიპიო ტრაკიდან უნდა გამოვიღეო და შენსავითო ქუჩაში უნდა გადმოვჯდეო რა. დღეს ეს დედამოტყნული ქუჩაში არ არის? ონო ახლა დღეს ნაცია, ადრე ქოცი იყო, პრობლემა არა. აი მაგას გეუბნები მე. როგორც კი დავიწყე 2017-დან ეს მოქმედებები, ხო? შევეჯახე ჭუჭყის უზარმაზარ მასას. ჭუჭყის მე არ ვიცი ძმაო. უშიშროება თუ ერთ ოფიცერს ჯერ რა საშიში უნდა ყოფილიყავი მე, ხო? ფული მე არ მქონდა პოლიტიკური პარტია შემექმნა, სურვილი მე არ მქონდა პოლიტიკური პარტია შემექმნა. ვამბობდი სიმართლეს, ვამხელდი ამ გენის უსინდისობას, რაზეც მქონდა კომპეტენცია, ვლაპარაკობდი იმაზე რა. მთელი სისტემა დაბზრიალდა და აგერ აი რო გავრცელდა ეს უშიშროების ფაილები, მე მაგ აგერ ის გავრცელებული ჩავარდა აქ ჩემ ხელში 3000 ფაილია, თუ სადმე ვინმე მოუტყნია, მოუკლია, ტრაკზე უქოცნია, თუ ხის ძირას მიმიფსია. მე არაფრის არ მეშინია, არ ჩემი წარსული ცხოვრების, არ ჩემი მყოფადის და ასე შემდეგ რა. ყველგან მithვალთვალებდნენ. თუ ვინმე ჯარისკაცის გადასარჩენად სადმე მივსულ ვარ, იქაც მithვალთვალებდნენ. მე არ ვიცი, ამხელა რესურსი, გავანებოთ, რომ ეს არის უკანონობა რა. ამხელა რესურსს, რო სახელმწიფო უშიშროების სამსახური უშვებს და ხარჯავს ისეთ ადამიანზე, რომელიც არ ანგრევს ქვეყანას, არა მის ინტერესში ქვეყნის დაზიანება, ის ებრძვის ნეგატივს. დემოკრატიული პროცესია, ხო? აბაო, ქვეყნის მტერს მაშინ ვინ თვალთვალებს? მე გეტყვი ეგერ ვინ თვალთვალებს. როგორი კადრები ყავდათ? მიყვანილი უშიშროების სამინისტროში, როდესაც ჩვენ პროფესიონალებს გვყრიდნენ და გვაგდებდნენ იქედან უშიშროების სისტემები. ღებულობდნენ უშიშროების სისტემებში როგორ ადამიანს, იცი? კარფურში დაცვის თანამშრომელს. ჯო პრეტენზია კი არა მაქვს, იმუშაოს. ვიღაცამ იქაც უნდა იმუშაოს. დაფასება ყველას უნდა, მაგრამ რა გამოცდილებით, რა წარსულით და რა პროფესიონალური სქემით. აი, რა პროფესიონალური სქემით ეტყობდნენ, შენ დღეს უშიშროების თანამშრომელი ხარ. შენ დღეს დავით ნემსაძეს უნდა აიდევნო. უნდა ჩაუსაფრდე, აგერ კამერები, სად მოფსავს, სად შევა, სად გამოვა, ვის რას ეტყვის, ყველაფერი უნდა იცოდე. ის ეტყოდა კი. ნებისმიერი პროფესიონალი კადრი, რომელიც ახდენს ანალიზს თავისი მოქმედების, ხო? თუნდაც თვალთვალის ოპერატიული ადევნების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ის შედეგის არ ქონის შემთხვევაში დასვამს კითხვას, მოითხოვს სანქციას, რომლის მიხედვითაც მას ექნება უფლება ადამიანზე განახორციელოს ნებისმიერი კონტროლი, ხო? და კარფურის თანამშრომელი მაგას ვერ მოითხოვს. რატო იცი? მას არ კმარა კომპეტენცია რომ ეს გააკეთოს. მან იცის რომ თვის ბოლოს უნდა მიიღოს ის 1300, 1200, 1600 ლარი ხელფასი და ამიტომ სტოპ აქ ყველაფერი. აი ეს ამათი მიდგომა პარტიული ინტერესების და არა სახელმწიფოებრივი ინტერესების აზიანებს სახელმწიფოს. და გამომდინარე აქედან, იმიტომ რომ შევხედე, რომ ნუ თავდასხმა გააკეთეს ჟურნალისტი, იურისტი, ოთხი ვიღაცა ნაბიჭვარი, ერთი ნარკომანი, მსახიობი, ყველა იქ ყავდათ ჩემზე თავდასხმა რომ მოაწყო იმ დედამოტყნულმა ბარბაქაძემ. საკუთარი ცოლი ახმარია უშიშროებას იმის გულისთვის, რომ ჩემზე განხორციელებულიყო თავდასხმა და ჩამისაფრდნენ სპორტ დარბაზში დავდიოდი, ახლა წამლის საყიდლად მე არ დავდიოდი, თორე იქ ამიყვანდნენ, ხო? ბარიგასთან. წამლის მომხმარებელი მე არ ვიყავი. სპორტ დარბაზში როცა ვივარჯიშე და დავიღალე, ისიც კარგად მაკვირდებოდნენ. ვიღაცა მეძავი შემოაგდეს, პოსტივის მეძავი. მიდი ნახუი რო უშვი და გაუშვი გვერდზე. მერე ზურგიდან დამრცხეს ისა რა ქვია ბლაგვისაგანი და მერე თვალის არეში დამკრეს და ამ ყველაფერს იღებდნენ ვიდეოზე, რომ ვიღაცას კი არა, ლევან იზორიას რო ენახა ეს ყველაფერი და ეთქვა, რომ აი შენ რო ცოლს გაგინებს ეს კაცი რა, დავაგინებდი, კი მაგის ცოლსაც შევეცი პირში, ეგრე ვიტყვი გულახდილად, იმიტომ რომ მიყვანილი ყავდა ნავთობ კომპანიაში, დანიშნული ყავდა უზარმაზარ თანამდებობაზე, ეს ლაწირაკი ვიღაცა. ხო და აძლევდა ფულს. ამ დროს პროფესიონალ ვეტერანებს ქუჩაში ყრიდა ეს დედამოწყლუნე და ვაგინებდი მარტო მაგიტო ოფიციალურად ვითხოვდი ახსნა-განმარტებას ამ სახელმწიფო უწყებიდან, რატო იყო იქ იზორიას ცოლი ამ დაცვის სამსახურის უფროსად ყავდა გაფორმებული. და აყურებიეს ეს როგორ მცემეს და როგორ გამისწორდნენ და მერე ის ირაკლი როა სესიაშვილი გოდერძი 40-ზე გამოაგზავნა ერთ ვიცნობდი რა, მთადარიგის ოფიცერი იყო ერთი, ასე მითხრა რომ ასე ამბობსო შენზეო დათო, ნუ კაროჩეო თუ არ გაჩერდება მოვკლავთო მაგასო. ხო და რა ვიცი ახლა ადამიანს სხვადასხვა ფორმის სიკვდილი აქვს გამომდინარე თავისი მორალიდან რა, ზოგი აი ესაა ზუსტად რა, მათი მართვის სისტემა რა. ზოგი რო ჩუმდება მაშინ კვდება და ზოგი კიდე რო ჩუმდება მაშინ იწყებს ცხოვრებას და რა გითხრათ ახლა ყველას გაუმარჯოს მის გზაზე ღმერთმა, მაგრამ ჩემთვის ესეთი ფორმა ცხოვრების მიუღებელი იყო. ამიტომ მივიღე მე ეს გადაწყვეტილება ბატონო გიორგი, ამიტომ გავხდი პოლიტიკური დევნილი და ჩემი იდეებისთვის და ჩემი შეხედულებებისთვის და იმ სიმართლისთვის, რასაც ჩემ ქვეყანაში ვაკეთებდი, მე არ მიღალატია არც ერთ ნაბიჯზე რა. მიპასუხა მამაჩემისგან მსმენია თქვენ ოჯახზე და ეროვნული ოჯახი ხართ და ძალიან გაფასებთ. ყველაფერი ზვიადის დამხობის მერე დაიწყო ჩვენს ოჯახზე, იქედან ვერ გვიტანს ვერც ერთი პუტჩისტი მთავრობა. აუ, მადლობა, დიდი მადლობა თქვენ. მამაჩემს რაც შეეხება, მამაჩემი დაჭერილი იყო კომუნისტების დროს ეროვნული ლიტერატურის გავრცელებისთვის, აი ესეთი მუხლით იყო გასამართლებული და კიტა ბუაჩიძის შავი წიგნი იყო ესეთი, ხა ზოგმა შეიძლება არც იცის რა, ზოგმა საერთოდ კიტა ბუაჩიძე არ იცის შავი წიგნი კი არა. ამის გულისთვის იქნა დაკავებული ის და გასამართლებული საბჭოთა რეჟიმის მიერ და მერე ვინც გაასამართლა და დაიჭირა, ის მუშაობდა სამხედრო პოლიციაში უკვე ქართული ასიგნალებით და იმით. ხო, სადაც მათი ადგილია, ისინი იქ ჩვენ ადგილს ვერ უპოვებენ, ჩემო კარგო. მამაჩემის გარდაცვალებას მე გარდაცვალებას ჩვეულებრივ ბუნებრივს ვერ დავარქმევ, რაღაცა წაიყვანეს ადამიანი, უთხრეს კოვიდი გაქვს, მოკლეს საავადმყოფოში. სულ ეს შემიძლია ვთქვა, მე მაშინ იქ არ ვიყავი. ამიტომ რა გითხრათ რა, სამაგიეროდ ჩიჩილაკას მამა იყო ეროვნული ხელისუფლების მტერი, მსროლელი ტყვის და ასე შემდეგ. საქართველო უნდა, როგორც კატონ უფროსი იტყოდა რა, ძველ რომში, მე მაინც ვფიქრობ, კართაგენი უნდა დაინგრეს რა. ესე გამოდიოდა ყოველი გამოსვლის წინ კატონი რა, ყველა მიცის ეს რა, სენატზე და ისე მოკვდა კატონი, რომ ვერ მოესწრო კართაგენის დანგრევას, იმიტომ რომ რომში ყოველთვის რჩებოდნენ იმპერიის იმ სახელმწიფოს მოწინააღმდეგე ადამიანები, რამდენჯერ დაიჭერდნენ იუგურთას, ჩამოიყვანდნენ კართაგენში, ჩამოიტანდა ვიღაცა დატვირთულ ოქროს და ნუმიდიური ოქროთი უნათებდა თვალპირს. აი ესეთი რაღაცა ხდებოდა ყოველთვის კართაგენთან მიმართებაში. საბოლოოდ რომმა მაინც მიიღო გადაწყვეტილება, ისე დაანგრია კართაგენი, მარილები მოაღარა იქაურობას, რომ ნასახლარებზე რამე არ აღცენებულიყო. ანუ მე რა მინდა იცი რომ ვთქვა? მე მინდა ვთქვა ის, რომ აი ესეთი ფიგურალური გადატანით, სანამდე საქართველოში ამ პუტჩისტებს ერთხელ და სამუდამოდ არ ამოვძირკვავთ მართვისადავეებიდან და მარილს არ დავაყრილთ იქ, რომ ხელმეორედ აღარ აღმოცენდნენ ეს კობალაძეები, ყარყარაშვილები, ქართველი კაცზე ტყვიის მსროლელი ტიპები რა, ეს ნაძირლები, პუტჩისტი მამის შვილები, ახლა რა უნდა გამოვიდეს ბიჭო, კობალაძის შვილი რატო უნდა იყოს კობალაძეზე უკეთესი, მარტო აიღე, აგერ აიღო კაცი უდანაშაულო ბიჭს ესროლა და მოკლა, მოკლას უპირებდა, დაიჭრა და იმის მაგივრად რომ მკვლელობის მცდელობისთვის გაესამართლებიათ, ჩასვეს იმაში, რა ქვია, თითქოს და რაღაცა ხულიგნობის ფაქტზე რა. შეხედე მუხლებს შორის რამხელა სხვაობაა სისხლის სამართლის მუხლებს შორის. ამის თქმა მინდა მე, რითი არის მაგალითად ღარიბაშვილის შვილი ღარიბაშვილზე უკეთესი რითი იქნება, ხო? რაც გააკეთა გახსოვთ. შვილი. შვილიშვილი, მამა და შვილი ერთად იყო სიბინძურეში, ჩარეული ჩარტერული რეისით როგორ ემგზავრათ, ჩარტერული რეისით კი არა, გუშტიბიდან წყალდუბომდე ვერ ჩამოხვალ მაგის დედამ უთხრა, თუ არა გაქვს რაღაცა შესაძლებლობები. საიდან ბიჭო, ამ გაჭირვებული ხალხის კისერზე ესა ბოინგი მართო თვითმფრინავი შენ როგორც გინდა ჩამოიყვანო თბილისიდან ჰამბურგამდე და ჰამბურგში კიდე პირველი კლასის ბილეთები უყიდე და ისე გადააფრინო ეს დედამოტყლუნი, თუ რომ მაგის სწავლა და მაგის განათლება ახლა ერთს და სახელმწიფოს არ წაადგეს ამ ღარიბა შვილიშვილის. ეგ არის ის რეალობა, რაშიდაც ჩვენ ვცხოვრობთ, რასაც ჩვენ გაურბივართ, ჩემო კარგებო. ამათმა იციან სპარტანული აღზრდის წესი მარტო მის შვილებზე, მარტო მის ახლობლებზე, მარტო მის ნათესავებებზე და არავიზე მეტზე სხვაზე. და სანამდე ეს ასე იქნება, სანამდე ესეთი უბედურების ქვეშ ვიცხოვრებთ, ჩვენ არასოდეს არაფერი არ გვეშველება ქართველებს. ხო, ამიტომ გავითავისოთ რა, რა ხდება, დავარქვათ ყველაფერს თავისი სახელი, ბიძინა ივანიშვილს საქართველოში აქ ბრჭყალებში ჩინური, ჩრდილოკორეული მართვის სისტემა, ოღონდ ისეთი კი არა, რომ საზოგადოებაზე იზრუნოს და არა, ბიძინა არის ღმერთი, ბიძინა არის ქურუმ-ქურუმი, ბიძინა არის უმაღლესი ადამიანი, რომელსაც შეიძლება მხოლოდ კაცი თავმოდრეკით ელაპარაკოს. სხვა, კიდევ ერთხელ ვიტყვი, სხვა, ჩემო კარგებო, არა. სხვანაირად ბიძინაზე ლაპარაკი და მსჯელობა არ შეიძლება და ბიძინას ის რა ქვია, ალბინოსი შვილები რო არიან რა, უცხო თესლით ნაკეთები დედამოტყნულები, ისინი არიან პატარა საბერძნეთში რო იყვნენ, ისე რა ქვია, მრავალღმერთიანობა რო იყო რა, ესაა ზევსი და ისინი კიდე ზოგი ამის ღმერთი და მაგალითად ის ბერა სიმღერის ღმერთია. იმ დონეზე აქვთ გაბერილი ამ დედამოტყნულებს თავის ამათ გონიათ რომ ეს გარემოცვაა მარტო საქართველო რა. ერთი ყავთ აქ პიანისტი რო არის, პიანისტი. იმას რო შეეკითხო ეხლა ბეთჰოვენი ჯობია თუ ბერა ივანიშვილიო, ხო? გეტყვის რომ ბერა ივანიშვილი ჯობიაო. და მე ეს ნაძილები, ეს სუსის ბოზები რა, იმას დამიძახებენ, შენ რატო ხარ მაგ წასული, რატო ხარ დევნილი მაგ, რატო მიატოვე შენი ქვეყანა? ამათ დედა შევეცი, ომ კიდევ ამბობ, ომში არ მინახია, საპროტესტო აქციებში არ მინახია, არსად არ მინახია ასეთი ნარატივების გამჟღერებელი და თეა წულუკიანი საფრანგეთის მოქალაქეა, ივანიშვილი საფრანგეთის მოქალაქეა, კიდე რა ვიცი, ის ყველა საფრანგეთის მოქალაქეა ეს ნაბოზრები და მე თურმე საფრანგეთში პოლიტიკური დევნილის სტატუსით რომ ვცხოვრობ, ეს არის თურმე პრობლემა რა ამგენისთვის რა. გამოექანეთ და დამახტით მაქედან აქ. აგერ გეტყვით მაგ ნარატივის გამგრძელებლებს. ძალიან კარგად ვიცი მე ჩემი ადგილი სად არის და როგორ არის და რანაირად არის და სანამდე თქვენი ადგილი არ იქნება იქ, სადაც იმსახურებთ წესით რა, თქვენი ადგილი არის რეალურად ციხეში. თქვენი ადგილი არის ციხეში, მანამდე მე და ჩემნაირები ყოველთვის ვიქნებით ასე დისკრიმინირებულ მდგომარეობაში რა. და მე ახლა რა დანარჩენი რა უნდა ვთქვა, ვერაფერს ვერ ვიტყვი ბატონო გიორგი, აი ასეთ მდგომარეობაშია 2,800,000 კაცი. 2,800,000 კაცი ზუსტად იგივეს მეძახია. თუ გეძახიან და ეხლა იცი რა არის? ნაკლებად მაინტერესებს თუ მაგას გეძახიან ან მეძახიან. მე მნიშვნელობა, მე ყოველთვის პასუხს ვაგებ იმაზე, რასაც მე ვამბობ. არა იმაზე, რასაც სხვები იგებენ ამას ყოველ შემთხვევაში რა. ნაკლებად მაინტერესებს მე პასუხი გამცე საქართველოს ხელისუფლებამ, რატო არის ამხელა სიკვდილიანობა მცირეწლოვან გაეროს მონაცემებით უკვე 300-დან 800 ბავშვამდე გაიზარდა წელიწადში. წელიწადში სიკვდილიანობა რა. პასუხი გამცენ იმაზე 2,800,000 კაცი რატო არის ემიგრაციაში დევნილი. ყველა მშიშარაა, ყველა ლაჩარია, ყველა ცუდია, ყველა სამშობლოს მიმტოვებელია? არა, ჩემო კარგებო, არანაირად. უბრალოდ ეს არის ის ხალხი, ვინც საქართველოს ხელისუფლებამ გაყიდა. და ადრე თუ გვიან ეს 2,800,000 კაცი თავის ხმას მოითხოვს სამშობლოში. და ეს როდესაც მოხდება, თქვენი ადგილი მაქ არ იქნება, გეუბნებით, იმიტომ რომ უახლოეს მომავალში ემიგრაციაში უფრო მეტი ქართველი აღმოჩნდება, ვიდრე საქართველოში და ვინმეს თუ გონია ქართული ოცნებიდან გამოხვალთ მაქ და სი ძინპინგს, ჩინეთის პრეზიდენტს ვთხოვთ დახმარებას, რომ ერთი სოფელი ჩამოგისახლონ საქართველოში, აი თქვენ ყველას ნაბიჭვრებო. იქ დაამთავრებთ ყოფას რა, იქნება ეს შეფარული გზით თუ ლატენტური გზით, თქვენ მოგეთხოვებათ თქვენი მოსათხოვე რა. მაგის ილუზია არ გაგიჩნდეთ. მაგის ილუზია არ გაგიჩნდეთ. ძალიან მძიმე პერიოდი გიდგათ, ძალიან მძიმე გეოპოლიტიკური სტაგნაცია। მიდის ქვეყანაში, მათ შორის მინდა გითხრათ, რომ ტრამპის პარტიას ტრაქში ვერ შეეტენებით, იმიტომ რომ განსაზღვრულია იმ ქვეყანაში, რომ თქვენ უნდა მოგეტყნათ დედა. და ტრამპი იქნება იქ, ბაიდენი იქნება, თუ ვინც იქნება, თქვენთვის მაგი კარგი არ იქნება, ქოცებო. მინდა გითხრა რა, მინდა გითხრათ. და მნიშვნელობა არა აქვს როგორ წახვალთ, თქვენ აქედან უნდა წახვიდეთ. აი, როდესაც ეს პროცესი მოხდება, მერე როგორ მოხდება, მერე ვილაპარაკოთ უკვე. სულ ამის თქმა მინდოდა მე თქვენთვის და ეს თქვენი ჩინური მმართველობის სისტემა დაგანგრევათ თავზე. და როგორ დაგენგრევათ, იცი? ის სი ძინპინი იყო, მაო ძედუნი იყო თუ ჩრდილო კორეის პრეზიდენტია იქ, ვინც არ მოგწონთ თუ მოგწონთ, იმგენთ ბიჭო, იმხელა ვაჟკაცობა აქვთ, გემი რო ჩაიძიროს, თვითონ გაყვებიან ბოლოში. როგორც წესი, გემი რო იძირება, კაპიტანი მიყვება და თქვენი კაპიტანი, თქვენი ქოცი კაპიტანი ბიძინა ივანიშვილი პირველ დარტყმისთანავე მიგატოვებთ და დაგტოვებთ იმაში, რა ქვია, სოროში, თქვენ დედამოტყნულებო. და იმ პოლიციელებს ვეუბნები რა, კიდე რითიც დავიწყე ეს ვიდეო ლაივი და დავასრულებ ახლავე. როგორც გაწირეს რა, ის საცოდავი ტიპი ადევნებაში მიიღო მონაწილეობა და რიგით დაიჭირეს და ბრძანების გამცემი კიდე იქ შინაგან საქმეთა სამინისტროში ზის. აი ასე მოგივათ თქვენ ყველას. ზუსტად ასე მოგივათ, ვინც ხალხს დაარტყამთ და ვინც ხალხს გადაურევთ. თუ გგონიათ, რომ ეს ყველაფერი შეგრჩებათ, ნამეტანი შემცდარ ხართ რა. თითზე არის ჩვენ ქვეყანაში ყველა დათვლილი ვინ ვინაა და ვინ როგორი არის რა. და თუ ვინმეზე გადატყდება ჯოხი, გადატყდება თქვენზე. არ არის ეს ერი ერთიანი ერი, რომ ამ მინიმუმს გეუბნებით ლეგიტიმური ხელისუფლების ძალები, პრეზიდენტი ცუდია, კარგია თუ რაღაცა პოლიტიკური ორგანო თუ რაღაცა, ერთიანი სისტემით იყოს წარმოდგენილი. ესენი არიან სხვადასხვა ნაწილები რა. და როდესაც თქვენ ვადა გაგივათ ამ საარჩევნოდ და გაგივათ აუცილებლად, გამიგე? იქედან რო ზურაბიშვილი დაუყვირებს ჯარს, მე ვარ თქვენი მთავარსარდალი და ესენი ლეგიტიმურები არ არიან, არც ერთმა დემოკრატიულმა ხელისუფლებამ არ ცნო. აი მერე რა მოხდება თუ იცით? აი მერე რა მოხდება თუ იცით? მიდის თუ არა ყველაფერი სამოქალაქო ქაოსში და ანარქიაში და სამოქალაქო ომისკენ. აქამდე კიდე მისასვლელები ვართ და მივალთ აუცილებლად, ოღონდ როგორ მივალთ ეგაა საკითხი. გმადლობთ ყურადღებისთვის, ყველას ვთხოვ, ვინც მიყურებდა, გამოიწეროს ეს ვიდეო ბლოგი, ვინაიდან ჩემთვის მნიშვნელოვანი არის თითოეული ადამიანის მხარდაჭერა და აუცილებლად მნიშვნელოვანი არის ჩემთვის დაახლოებით როგორი რაღაცაა, იცით, თითო გამომწერი, როგორც ბრძოლის დროს ავტომატის მჭიდში ტყვიები რა, იმიტომ რომ ქართულ ოცნებას სიმართლეზე მეტად არავისი და არაფერს არ ეშინია რა. და მე ზუსტად მჭირდება ხელში ის სიმართლე, რომლის ამ ნაძილებს ეშინიათ, იმიტომ რომ მე მაქვს სიმართლე და მე მინდა რომ ვიბრძოლო ამ სიმართლით.